Daniel Officer, რომელიც JTEC-ის წარმატებისთვის მუშაობდა საქართველოს 7 თვის განმავლობაში. ტოლობს ქვეყანას და მისი შემცვლელი უკვე ჩამოსულია. უკვე ამდენი დრო გასულა, რაც JTEC-ი დაარსდა საქართველოში და ეს თავისთავად მნიშვნელოვანია, ის იმ ისტორიის ნაწილია, რომელმაც ჩვენს ქვეყანას წარმატება უნდა მოუტანოს და მე მას მხოლოდ წარმატებები შემიძლია ვუსურვო. Და ჩვენი მადლიერების ნიშნად ჩვენ მას დღეს გენერალ კვინტაძის ორდენი გადავეცით. ვინაიდან ეს თანამშრომლობდა ეს ურთიერთობები, რომელიც მყარდება ნატო საქართველოს ერთობლივი პაკეტის ფარგლებში, არის ალბათ ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი, რაც ხვალდაზე შესაძლებლობას გააჩენს, რომ საქართველო უფრო დაცული, უფრო უსაფრთხო და უფრო წარმატებული ქვეყანა იყოს. იეშე სნაიდერი დანიიდან არის, დანიის მხარეს აქვს ეს ვალდებულება აღებული, დღეს მისი შემცვლელი ჩამოვიდა ასევე აქ. Da mat muhafazdiniz gadabare bat havyanti muvaleo. Çünkü şevesle bitiyor. Kavak zelot es tradisyon da sva drosat, rodesat çekmesiyle bu pizza bir muvaftinot mati dajil döbe. Da çakalı sevar o işe mukomşu uprometi motivasyet imuşa. So first of all, I would. Minde საქართველოს შეიარაღებული ძალების ყველა წარმომადგენელს მადლობა გადაუხადო იმ აღიარებისთვის, რომელიც მე დღეს მივიღედა ყველა იმ საქმისთვის, რომელიც ერთად გავაკეთეთ საქართველოში ჩემი ყოფნის 7 თვიან პერიოდში. ნატოელ და ქართველ ოფიცრებთან მუშაობა შესანიშნავი გამოცდილება იყო ჩემთვის. დღეს არის ბედნიერი და სევდიანი დღეც. Bedeniyeri dğıya imitom rom miwige ofisial uri jildo. Tumsa samtsukhara rom es aris sakartveloshi chemi misiis dasasruli. Male gavimgzavrebit chems ojakhtan, magram vitsi rom ertobliwi tsrtnisa da shepasebis tsentri, romelis unikaluri proektia, momovalshi did mnishvnelobas sheidzens rogorc NATO shesazrelblobebis ganvitarebis perspektivebidan, aseve sakartvelos momavlistvis. Proekti NATO-eli da kartveli ofitserebis gundis kargkhelshia. Minda vusuro qvelas, NATO-s da Sakartvelos, NATO Sakartvelos arsebiti paketis jgups da ertobliwi tsrtnisa da shepasebis tsentris jgups tsarmateba proektis ganxortsielebashi da dasakhuli miznis miqzevashi.